რა ძირითადი პრობლემების წინაშე დგებიან რუსთავში დასაქმებული ადამიანები რუსთავის მშრომელთა სოლიდარობის კავშირმა TV4-ის პრესკლუბში სპეციალური განცხადება გააკეთა. კავშირის რუსთავის ორგანიზაციის წევრებმა აღნიშნეს, რომ რუსთავის სხვადასხვა ორგანიზაციასა თუ საწარმოში დასაქმებულთა პრობლემებს პროფკავშირების მიერ ინიცირებულ შეხვედრაზე კვირას გააჟღერებენ. მშრომელთა სოლიდარობის ჯგუფი უერთდებით კვირას აქციას მშრომელთა უფლებების დასაცავად, რომელიც დამოუკიდებელმა პროფკავშირებმა დამოუკიდებელი პროფკავშირები მართავენ და ჩვენ რუსთაველი აქტივისტები და ეს ჯგუფი მშრომელთა უფლებების დასაცავად ვიკრიბებით კვირას ფილარმონიასთან სამსაათზე. რუსთავსაც უჭირს სამხრივ, ირღვევა მართლა ძალიან ბევრი უფლებები, ესე რომ ვთქვათ, მარკეტებში, საწარმოებში და ასე შემდეგ. და ეს ადამიანები გათვითცნობიერებულები კი არიან კანონებში და როგორც უნდა მოიქცნენ, აიათაც უნდა მოიქცნენ, მაგრამ არის ის, რომ ზუსტად ეს პოლიტიკური ელიტა ხელს უწყობს ამ მეწარმეებს თუ და მესაკუთრეებს, რომ აშინებენ ხალხს, თქვათ, ამ სიტყვებით, რომ არ გაწყობს სადის სხვა სამუშაოზე. ჩვენ, მაგალითად, მე პირადად გამოთქვავ სურვილს და კეთილ სურვილს, რომ ეს ყველაფერი შეიცვალოს და იმეც ვიტოვებ, რომ აუცილებლად შეიცვლება, იმიტომ რომ ვართ 21 საუკუნეში და სირცხვილია, რომ ამ თემაზე კიდევ ერთხელ და კიდევ ერთხელ ბრძოლა გვიწევს.